19-ის ბოლო ორი შემთხვევა სწორედ სოფელ ბოლნისში დაფიქსირდა, რამაც აღნიშნულ რეგიონში საკონტროლო გამშვები პუნქტების დამატება გამოიწვია. დღესვე ქვემო ქართლის გუბერნატორმა და ჯანდაცვის ცენტრის დირექტორმა ადგილზე დამატებითი უსაფრთხოების აღჭურვილობაც შეიტანეს, როგორც შოთა რეხვიაშვილმა აღნიშნა. მოქალაქეების თერმოსკრინინგზე შემოწმება უფრო აქტიური გახდება. ამ დროისთვის ბოლნისსა და მარნეულში თერმოსკრინინგზე სულ 120-ათი მეტი ადამიანია შემოწმებული. სასაზღვრო გამშვები პუნქტები მოეწყო რუსთავის შესასვლელშიც, სადაც ცხელების ცენტრიც მოქმედებს. დავით ბეგაშვილის თქმით, ამ დროისთვის ცხელების ცენტრში 3 საეჭვო პაციენტია. მათი ანალიზების პასუხები ცნობილი ხვალ დღის პირველ ნახევარში იქნება. ბოლნისი, ქვემო ბოლნისი პრაქტიკულად, რადგან ორი ფაქტი დადასტურდა, პოლიციის მიერ უკვე სრულად გადაკეტილია. ჩვენ საზოგადოებრივი ჯანდაცვის ქვემო ქართლის ორგანიზაციასთან მუდმივ კომუნიკაციაში ვართ და შესაბამისი აღჭურვილობა გვაქვს უკვე მზად იმისთვის, რომ იქ გავაძლიეროთ თერმო სკრინინგი და ვაპირებთ ამ ყველაფერს უახლოეს მომავალში. მოგეხსენებათ, ქვემო ბოლნისში ორი პიროვნება იქნა გამოვლენილი, ორი პაციენტი, რომლებიც ორივე იმყოფებიან სამედიცინო დაწესებულებებში და ხორციელდება მათზე შესაბამისი მკურნალობა. მარნეულის სავალე ჰოსპიტალში ამ დროისთვის 6 საეჭვო სიმპტომის პაციენტია მოთავსებული, აქედან 2-ის ბიოლოგიური მასალა საკვლევად უკვე გაგზავნილია და პასუხი დღესვე გახდება ცნობილი. რაც შეეხება კომენდანტის საათს, როგორც მერმა ზაუდარგალმა აღნიშნა, ღამემ შვიდად ჩაიარა მან მარნეულში არსებულ სასურსათო მარაგებზეც ისაუბრა. დარგალის თქმით, ამ მხრივ მუნიციპალიტეტში არანაირი პრობლემა არ არსებობს. ამ დროისთვის მარნეულში თერმოსკრინინგი უკვე 92-ათასზე მეტმა ადამიანმა გაიარა. მოქალაქეების შემოწმების პირველი ეტაპი კი 2 დღეში დასრულდება. ამ ეტაპისთვის 92-ათასი ადამიანი არის უკვე შემოწმებული თერმოსკრინინგის პროცესში. დარჩა ქალაქი მარნეული, ასევე 4 ადმინისტრაციული ერთეული, ალბათ უკვე 2 დღეში ჩვენ მთლიანად დავასრულებთ პირველ ეტაპს. ამერიკის შეერთებული შტატების